ხოდა წერს აი სად და რაში პოულობდა უწინდელი სამღვდელოება თავის სულიერ და ხორციელ ხონეს. აი უწინდელი სამღვდელოება თავის სულიერ და ხორციელ ხონეს. აი გეტყვი სულიერი და ხორციელი ხონე ყოფილა ეს ჩვენი. მაშინ და ეხლა დღესაც თავის იერებას ატივისებას აი რიტმი გაიმაგრა სამღვდელოებამ სარწმუნოება ქრისტესი ამ პატარა ქვეყანაში. დღესაც ეკლესიას ბევრი ენდობა ხალხი, ძალიან ბევრი, რომელსაც ქრისტიანობა საერთოდ არ იცის. აი ჩემი მეზობლები მაგალითად არც ერთი ამაზე არაფერი არც მართლა შეფაფა. მაგრამ რო უთხრა რომ შენ ქრისტიანი არ ახარო შეიძლება მოვკლას ადგილს. მაგრამ არიან ეს ხალხი, მაგრამ რა სიზამთრე არა გვაქვს განათლება. ვისი ბრალია ეს იმყოფილი სისტემის ბრალია, მერე მეორე სისტემის ბრალია, მერე კიდე ახლანდელი სისტემის ბრალია და ეხლა თქვენს ენა მომონდა სარწმუნოება მაგრამ ეს მარტო რა დამიძახო ეს მაჩვენი სარწმუნოების გაგვიძება, სარწმუნოებრივი ცხოვრებას, ნეობის აპოვება, ბავშვების გამრავლება, ქართველების აღზრდა, ქართველება. ეს თქვენ გენეტიკური რაღაცები გაქვთ, რომელიც დღეს მოყავთ საგანო. ხოდა თუ გშიათ ქართული და გავიგეთ რაღაცა. ერთი სიტყვას თუ დაიმახსოვრებთ, ამას წაიღებთ ძალიან კარგი. რომ გიყვარდეს შეიცამ თავი შენ და გიყვარდეს მოყვასი შენ. ყველაზე დიდი რთული ეს არის. და აუცილებლად უნდა იცოდე რომ ჯული ამულისა სამღვდელოება მიაშველა ერთმანეთსო ეროვნება და ასეთმა გამოძღვრილმა ერმაო წინ გაიმძღვარა სამება ენა, მამული და სარწმუნოება. და აქამდე შეინახა ბინა ადგილი. ქართველობისა შეინახა სარწმუნოებით, შეინახა ენით, შეინახა მამულით. და ცოდო არ არის რომ ამ ერს დაესიოს ახლა ჭირპავი, დაესიოს თინქლა, დაესიოს რაცა უბედურება და ეს ერი ანადგურდეს. ვისთვის იმ ნაკავშირები და ნაუბედურებელი ხალხი. თავიანთ პეტრიერებაზე რო ვფიქრობენ და სხვის უბედურებაზე რო აწყობენ ცხოვრებას. მაგრამ ჩვენ უნდა შევქმნათ ილიამ თქვა ჩვენ უნდა ჩვენი შვა აწყობ და ჩვენ უნდა მივცეთ მომავალი ხალხს. ქრისტიანები თუ იქნებით მართლმადიდებლები და ჯულის მავალნი ქრისტეს ჯულის მავალნი გავიგონებთ გამოიტანეთ წინდანინო საქართველოში. ჩვენ ისე მოვბრუნდებით ერთი გზის ერთობის. ისევ ერთმანეთს დაუდგებით გვერდში, ისევ დავიწყებთ ჩვენს და იფიქრებს ალბათ ის ხალხი, ვინაც ამ ქვეყანაზე სიმდიდრე დააგროვა, ვინც ნედლეული გაკიდა და ვინც სამშობლო გაკიდა, აი ფული შევა, უნდა მოიქცეს ისინი ის ფული და ჩადოს ხალხის მოქცევაში. თორემ მე რო წამართოს ბანკში შენახული ფული და თვითონ ლონდონში რო ცხოვრობს კარგად და მისი შვილები ცოტა არ იყოს ის თუ არ დაფიქრდება მოკვდება და უსახელოდ წავა ამბიცი და ჩემნაირები რამდენი საერთოს კიდევ ხორცმაინც